problem. Это все верт. Это что? Прунде. Только гочкара, вот это прунде. Она может все как-то. А, ეგ ჩვენ ახალი სტუმრები შემოგვემატნენ თორნიკეში ბატონი თორნიკეში ულაშვილი დასუფთავების სამსახურის წარმომადგენელი და ბატონი დათო დაგელაშვილი დიდუბე ჩუღურეთის გამგებელი უკაცრავად დავიკითხე რომ შეცდომა არ დამეშვა დაგელაშვილი და ჩუღურეთის რაიონის გამგებელი დიდუბე ჩუღურეთის რაიონი გაყოფილია უკვე აი ეს არ ვიცოდი ფოტის დიდი მადლობა პირველ რიგში და ჩვენ წინა ნაწილში გადაცემის წინა ნაწილში საუბრობდით ქალაქზე თეორიულად უფრო ვიდრე პრაქტიკულად ახლა გადავიდეთ იმ პრობლემებზე იმ კონკრეტულ პრობლემებზე რაც აწუხებს მოსახლეობას და ალბათ თქვენ ყველაზე კარგად გასცემთ ამას პასუხებს იმიტომ რომ თქვენი მოვალეობა ასე ვთქვათ ჩვენთან ერთად ამ ქალაქის მიხედვა და მოდი გადავალ პირველ რიგში დასუფთავების სამსახურთან შეკითხვით. მოდი, ესე მოგმართავთ, იმიტომ რომ მაინტერესებს, მე ვნახე, ხო შეცვლილა უბრალოდ რამდენი ადამიანი მუშაობს, აი რამდენი ადამიანი ასუფთავებს თბილისს. თბილისის ასუფთავებისთვის ყოველდღურად ზრუნავს 3600 ადამიანი. ეს არიან ის ადამიანები, რომლებიც ყოველდღურად გამოდიან ქალაქში, ახორციელებენ ქუჩების დაგვას, დასუფთავებას, ნარჩენების შეგროვებას და ამ ნარჩენების შემდეგ უკვე ნაგავსაყრელ პოლიგონზე ტრანსპორტირებას. დაახლოებით ამ 3600 ადამიანიდან დაახლოებით 3400 ადამიანი არის მუშა პერსონალი, რომლებზეც დგას ასე ვთქვათ დასუფთავების სამსახური. და რომელთა დამსახურებაც არის რომ ჩვენ ყოველდღურად დასუფთავებულ ქალაქს ხედავთ. და რამდენად ყოფნის ეს 3600 ადამიანი თბილისში? მე პირადად ძალიან მინდოდა 2 წლის წინ უბრალოდ ვაკანსია არ ქონდათ მანქანაზე მუშაობა. აი ძალიან დიდი სიამოვნებით ვიმუშავებდი, იმიტომ რომ დილით. მეგონი არ ყოფნით, იმიტომ რომ თბილისი არც ისე დასუფთავებულია ყოველდღურად როგორც. მე გეტყვით რომ პირიქით იმაზე მეტი თანამშრომლები ყავს, რაც თქვა ევროპულ ამავე ტიპის თბილისის ტიპის ქალაქებში არსებობს ეს გამოპირობებულია იმის გამოც რომ ჩვენთან უფრო სპეციფიკური თბილისი უფრო სპეციფიკურია, უფრო მეტად თაგორიანია და უფრო მეტად მტრიანია, მაგალითად წვიმის პერიოდში ხდება გადამხევებიდან ჩამოტანილი, უფრო ჭუჭყიანდება ქალაქი. თუმცა წვიმას მაინცამის უნდა ვაბრალებთ, იმიტომ რომ ალბათ წვიმას არ უნდა. მოშენ რეობას კარგად ხელს უწყობს გამოკიდებულების ბრალიც არის. აი თუნდაც გადაღებაზე ვიყავით წასულები ლისის ტბასთან ზუსტად აი ამ სადაც ჩვენ ახლა ვსხედავთ ტერიტორიაზე შევაგროვეთ სამი პოლიეთილენის პარკი ბოთლები და ნაგავა. ზუსტად 4 კვადრატულ მეტრზე. მე მყავს მეზობელი, რომელიც ფიქრობს, რომ კარგი მიზანი აქვს და შეუძლებს ფანჯრიდანვე გადააგდოს ნაგავი ესე პარკი. კი, ამის მცდელობები ეხლა უკვე შემცირებულია გაცილებით. არა, სამწუხაროდ ვერ მიხვდა. მას შემდეგ რაც დასუფთავების სამსახური შეიქმნა რეალურად ეს მოხდა 2006 წელს. მაშინ გაცილებით მეტი ფაქტები იყო ქალაქის დანაგვიანების, უფრო მეტი ადამიანები ისროდნენ მანქანიდან სხვადასხვა ნარჩენებს. იგივე დამიზნების ფაქტებიც უფრო მეტი იყო. ეხლა გაცილებით ნაკლებია. მე შედარებას გავაკეთებ. ჩვენ სამსახურს ყავს ინსპექცია სპეციალური, რომელიც ამ დანაგვიანების ამ ადმინისტრაციულ სამართალდაღოვათა კოდექსის მიხედვით აჯარიმებს. და რამდენი აჯარიმა და რა შემთხვევები? აი რამდენი შემთხვევაა თქო. ჩვენ მაგალითად აი სტატისტიკურად რო გავაკეთოთ, როდესაც შეიქმნა ჩვენი სამსახური პირველ წელს 2006 წლის განმავლობაში, ჩვენ დაახლოებით 1 მილიონი ლარის ჯარიმები დავწერეთ. ერთ კონკრეტულ შემთხვევაზე, თქვა ნამწვის ქუჩაში დაგდებოდა რამდენია ჯარი. ესე იგი ფიზიკურ არსებობს ნარჩენების წესი, ნარჩენებთან მოპყრობის წესი, ანუ ფიზიკური პირის შემთხვევაში ადამიანი თუ ანაგვიანებს ის ჯარიმდება 200 ლარის ოდენობით, იურიდიული პირის შემთხვევაში ეს არის 1000 ლარის ოდენობით ჯარიმა, ხოლო ფიზიკური პირის შემთხვევაში განმეორებით ჯარიმდება 500 ლარით, ხოლო იურიდიული პირი უკვე 3000 ლარით. და ისევ იმ სტატისტიკას დაუბრუნდები, როდესაც ჩვენ 2006 წელს დაახლოებით 1 მილიონი ლარის ჯარიმები გამოვწერეთ, წელს ეს ციფრი დასულია, წელს წლის განმავლობაში ჩვენ გამოვწერეთ 70-მდე ჯარიმა, რომელიც არის დაახლოებით 25000 ლარის პროგრესში. ანუ ეს სტატისტიკა გვაჩვენებს უკვე რომ მოსახლეობა გაცილებით უფრო ნაკლებად ანაგვიანებს გარემოს, თუმცა არსებობს ეს ფაქტებიც. ну ჩვენ გძნობთ რომ მოსახლეობა ამაში ხელს გვიწყობს, მაგრამ კიდევ მექნება თხოვნა ყველასთან რომ უფრო ნაკლებად დააბინძურონ გარემო და დასუფთავების სამსახურის
უფრო ეფექტურად იმუშავებს. თუმცა 70-ამდე შემთხვევა ალბათ ტელევიზიიდან რომ გავიდეთ ჩვენ და გავიაროთ 1 კილომეტრი, 70-ზე გაცილებით მეტ შემთხვევებს ნახავთ, როცა ადამიანები. სად კონტროლდება, ვინ აკონტროლებს ამას? მე რაღაც არასოდეს არ შემხვედრია არავინ, ვისაც გაუჩერები ადამიანები, რომელსაც ნაგავი დაუგდია გარეთ და დაუჯარიმებს. ფაქტობრივად შესაძლოა გეუბნებით, რომ ეს ჯარიმები იწერება, ეს რეალური ჯარიმებია, ეს ჩვენ ქალაქში ხდება. ჩვენი ინსპექციის თანამშრომლები, ახლობით 30 ადამიანი, რომლებიც მთელი ქალაქის მასშტაბით მოძრაობენ, ეს ადამიანები ახორციელებენ ამ ჯარიმების გამოწერას. თუ ვისაუბრებთ იმაზე, რამდენად ყოფნის ან არ ყოფნის ეს ინსპექცია ქალაქს, ხა ჩვენს ქალაქში დაახლოებით ალბათ 1,000,000 ადამიანი, რომელიც ამ ქალაქში ცხოვრობს, ხა თითოეულ ადამიანს, თითო ინსპექტორის მიჩენა ალბათ არ იქნებოდა სწორი. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენი მოსახლეობის მენტალიტეტი იცვლება უკეთესობისკენ, უკვე შეცვლილია უკეთესობისკენ და ეს წინ მიდის. თუნდაც ის, რომ ჩვენ ახლა ამას ვამჩნევთ და ამ თემებზე საერთოდ ვსაუბრობთ, ეს არის უკვე წინსვლა, უკვე წინ გადადგმულნა ბიჭი, იმიტომ რომ 2006 წელს და უფრო ადრე ადამიანები ალბათ ნაკლებადაც ამჩნევდნენ, რომ ვიღაცა აგდებდა თქვათ მანქანიდან რაღაც ნარჩენებს და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა ამას უკვე უყურებთ, მე მაგალითად ბევრი შენიშვნა მიმიცია წინ მიმავალი მანქანა, რომელიც თქვათ რაღაც თუნდაც სიგარეტის ნამს გადმოაგდებს, გამისტრია და იმით რომ აი პირადად თქვენ გქონიათ ეგ შემთხვევა, რომ აი გაგისტრიათ რა თქმა უნდა, მე მიმიცია და კონფლიქტური სიტუაცია, კონფლიქტური სიტუაციები აღარ არის და ეს მიანიშნებს ამაზე, რომ ხშირად თქონია ეს შემთხვევა, როდესაც შენიშვნას ვაძლევ ადამიანს რაღაცა ის სირცხვილის გზნობა, ანუ ცხვენი ამ ადამიანს და აღარ შემოდის კონფლიქტი, აღარ შემოდის კონფლიქტი. ანუ ესეთ შემთხვევები უთიფრათ აბინძურებენ, რომ ბოდიში რომ შეგაწყვეტინეთ, მაგრამ ერთი ინიციატივა მოკერ ჩაბაც მგონი, ანუ თელ თბილისს რაღაც. ერთგვარი ის უნდა იყოს მოვალეობა, რომ ყველანი გავიდეთ და დავაასუფთავოთ ჩვენი ქალაქი. ძალიან რა სიტყვით, ჯარიმებიდან შემოსული ფული მოხმარდეს საგანმანათლებლო ნაწილს, რომელიც იქნება წარწერები, რაღაც როლიკები იმაში და სატელევიზიო იმაში რაღაც, რომ იმიტომ მე მაინც გონია, რომ უფრო მეტი დანაგვიანება ეხა, რა თქმა უნდა, ეს იურიდიული პირი უკვე ნაკლებად იმუშავა, იმიტომ რომ მე მაინც გონია, რომ უფრო მეტი ეს სანქციები იურიდიული პირებისკენ მიდის, უფრო კონცენტრირებულია, იმიტომ რომ რამდენი ადამიანი უნდა ყავდეს მაშინ დასუფთავების სამსახურში დაქირავებული, რომ ესე ქუჩაში ვიღაცებს 1,000,000-იან ქალაქში რაღაცა ეფექტი მიიღოს. მე მგონია, რომ ძალიან კარგი იქნება და ალბათ კარგი იდეაა, რომ უფრო ეს საგანმანათლებლო ნაწილში წავიდეს ჯარიმებიდან შემოსული ფული და მე მგონია ეფექტიც უკეთესი იქნება, იმიტომ რომ კი, გეთანხმებით აბსოლუტურად, რომ რა შედარება, ბევრად წინ არის დასული ეგ, მაგრამ მე მგონია, რომ კიდევ ძალიან ბევრი არის გასაკეთებელი. გამწვანება ისედაც არ გვაქვს, სადაც გვაქვს, ის არის აბსოლუტურად სავსე ისეთი რაღაცებით, რომელსაც ალბათ წლები დაჭირდება, რომ გაასუფთავო და რა ვიცი კიდევ ბევრი რაღაცა. და როგორ ფიქრობ, როგორ შეიძლება გაიყოს ეს მოვალეობები მოქალაქესა და მუნიციპალიტეტს შორის, რომ რაღაცნაირად დავაბალანსოთ? ამაზე უკვე ისაუბრეთ წინა ბლოკიდან კამათიც მოყვა. მე ფიქრობ, რომ საზოგადო მუნიციპალიტეტი, ჩვენ ძალიან მიჩვეული ვართ და ისიც წინა საუბრისას ვერ დავამთავრეთ, იმიტომ რომ უფრო საინტერესო თემებს შევეხეთ და რაღაც ავტომატურად მოხდა. მე მგონია, რომ მუნიციპალიტეტზე დაბრალება ან ქალაქზე ან თავრობაზე ან რაღაც ორგანიზაციაზე არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოება ვითარდება ზუსტად ისე, როგორც ნებისმიერი სამთავრობო თუ არასამთავრობო თუ რაღაც კერძო თუ რაც გინდა ნებისმიერი ორგანიზაცია. როგორც ვითარდება საზოგადოება, ზუსტად ისე ვითარდება ისიც. ხო, მე ვფიქრობ, რომ დღეს გაჩნდა უკვე მოთხოვნა საზოგადოებაში, საზოგადოებრივი აზრი რაღაცას ნიშნავს. წეღანი თქვა, გურამმა თქვა, სტენსილი, სტრიტ არტი, არაჩვეულებრივი რაღაცა. ეს არის საზოგადოების ხმა, ამ შემთხვევაში ახალგაზრდობის ხმა, ანუ ხელოვანის ხმა, რომელიც ზუსტად ასახავს, რა ხდება ქვეყანაში. პირველი რა შეეხო სტრიტ არტი? შეეხო ეკოლოგიურ ნაწილს, ქალაქის და ქვეყნის, იმიტომ რომ პრობლემები გვაქვს, ჩვენ ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს, დაბინძურების მხრივ, ელემენტარულად დასასვენებელი ადგილის არქონის მხრივ, ბავშვს ვერ ვასეირნებთ ქუჩაში, რაღაც, ნუ ბევრ რაღაცა შეეხო სტრიტ არტი, შეეხო ზუსტად ამას, სტენსილები, რაც ძალიან კარგი მიმდინარეობა. საზოგადოებრივი აზრი ასევე ფეის აქამდე დადიოდა რამოდენიმე ადამიანი თქვათ და ერთმანეთს ხვდებოდა, ძალიან ილანძღებოდა რა ხდებოდა ქალაქში მაგის ასახვა. ეხლა უკვე არის Facebook-ის page-ები, სადაც ნახავ ძალიან აქტიური ჩართულობა, გამწვანებასთან, თქვათ ამ
კი ისევ ნადგურდება წეგან, რასაც გაუსვეს ხაზი, აი თქვათ, რომ მაინც ნადგურდება, ვერაფერს ვერ მიაღწია. მაგრამ მე მგონია ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ აუცილებლად მიაღწეს, იმიტომ რომ ამ ძალის აკუმულირება ხდება და დოკუმენტაციაც არის უკვე, რომელიც უკვე მხარდასაჭერია. Facebook-ის page-ზე დევს ზუსტად როგორ იჭრება და ხე, მაინც მოიჭრა, კარგი, მეორეთ მივიდნენ კიდევ ეს, გახდა გაჩნდა უფრო მეტი. Da ist es schon direkt. Garda Facebook ist ja das Reddit, ist ja mokala kete chmais mis, alleen karksaits auzgde chemi kuchaji. Sadat tsulis ganmol smeri tanem shromobs, rogorc vitsi da ubralot aris esete gverdze zoli, sadat mogvarebuli aris tu ara problema agnishnulia, mtsvanet tu ara ris tsitlat. Zirtat es zoli ari tsiteli sul da adgilat kemkhot 3-4 shemtkhovishe, no pirl gvertse rats mnakhia. Tken tu gnishnavs imas ro problema ari zalyan bevri. Ან თუ იცით ეს საიტი თუ თანამშრომლობენ მოქალაქეების და თქვენი დამოკიდებულებაა ამ პრობლემაში. კი ბატონო, ნუ ამ დასუფთავების კუთხით, მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ძალიან სწორი თქვა რა პატიცემულმა, რომ თვითონ ხალხმა ჩვენ თვითონ უნდა გავაკეთოთ ის, რომ არ დავაბინძუროს ჩვენი ქალაქი. მე ერთ მაგალითსაც მოგიყვებით, მაგალითად აღმაშენებელს გამზირზე რო გავიაროთ ეხლა აღმშენებლის გამზირზე არ არის ეს პრობლემა ისეთი აქტუალური როგორც სხვა ქუჩებს. თუმცა სხვა პრობლემებიც ხომ არის. კი ბატონო, სხვა პრობლემებიც არის, მაგრამ ეხა ეს არის ჩემი პირადი მოსაზრება არის. რატო? იმიტომ რომ ქუჩა გასუფთავდა, ქუჩას აქ რაღაცა იერიც მიეცა ხალხს და დამეთანხმებით რომ ხალხი უფრო მეტი მოძრაობს ამ ქუჩაზე. აქ ეხა არ ჯარიმა ჭირდება ადამიანს არაფერი, ქუჩა რო სუფთა არის, ქუჩა რო ლამაზი არის, სასიამოვნო არის ის გავლა გამო, კეთილმოწყობილი არის, უკვე ყველა მე მინახავს, ხო, მაგის თქმა მინდა ზუსტად, რომ ადამიანები უკვე ჩემი აზრით სხვანაირად იქცევიან და მიდიან ეძებენ იქ როცა ჩააქრონ სიგარეტი, სად გადააგდონ რაღაცა, ამას უკვე უფრთხილდება. მე რა პრობლემა ბოდიში რო შეგაწყვეტინათ ქონდა, თუნდაც სიგარეტის ჩაქრობასთან დაკავშირებით. ა როცა დგას ხურნა, ხშირ შემთხვევაში მიწევს ერთი 5 წუთი გაჩერება, რომ ეს სიგარეტი ბოლომდე ჩავაქრო. აი, რატომ არ იყოფა ეს, თქვათ, მეტალის ნივთები ცალკენაგვის ყუთში, როგორც არის ბიზნესი განვითარებული ევროპის ქვეყნებში და რატომ არ ხარისხდება? ჩემი აზრით, მე გეტყვით, ალბათ უფრო თორნიკეს ეხება ეს შეკითხვა, მაგრამ ну ჩვენ რო დავიწყოთ ამის დახარისხება, მაშინ შესაბამისი ინფრასტრუქტურა უნდა იყოს იმისათვის, რომ ბიზნესი უნდა არსებობდეს, რომ ვინც გადაამუშავებს. ამ შემთხვევაში, რადგან ეს ყველაფერი თავს ერთიან სივრცეში იყრის, ამიტომ ამას ალბათ დიდი აზრიც არ აქვს, მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ დედაქალაქის მერიაში შემოვიდა ახალი კომპანია, არ დაინტერესებული, რომელიც ნაგავს ყიდულობს და ალბათ ეს მომავლის საქმე არის. ასევე პრობლემა ასა დაკავშირებით გეტყვით მე, მართალი თქვა თუმ, ანუ აქ არის უფრო საკმაოდ ისეთი სისტემური და ძალიან დიდი თანხები არის სამისათვის საჭირო, თუმცა მარტო თანხებში არ არის საქმე. ანუ ინვესტიცია საჭირო ეს ბიზნესი დიდი, აი წარმოვიდგინეთ, ქალაქში დგას დაახლოებით 30,000 ერთეული კონტეინერი. ანუ იმისათვის რომ ჩვენ სორტირება დავიწყოთ, პირველ რიგში მოსახლეობაში მენტალური ცვლილება უნდა განხორციელდეს, რომ ადამიანმა განათავსოს მისთვის კონტეინერი, ქაღალდისთვის განკუთვნილი კონტეინერში ქაღალდი და ასე შემდეგ. თუმცა გარდა ამისა, ჩვენ ამისთვის ჭირდება დამატებით ასევე ინვესტიციები იგივე ნაგავსაყრელი პოლიგონზე, რომ იქ ალბათ თქვენს ხვდებით ამას, რომ 100% მოსახლეობა, თქვათ, ევროპულ ქვეყნებშიც ვერ ახორციელებს სორტირებას. რჩება, რომ თქვათ, ქაღალდის განყოფილებაში მოხდა შუშა და ასე შემდეგ. ანუ სადაც ეს მიდის შემდეგ ეს ნარჩენები, იქაც უნდა იყოს სპეციალური ქარხანა. და ხდებოდეს მათი საბოლოო სორტირება და რა თქმა უნდა შემდეგ მისი ხელმეორედ გამოყენება. თუ ჩვენ ვთქვათ ქალაქში დავაწყობთ 3 კონტეინერს სხვადასხვა ნარჩენებისათვის და შემდეგ წავიღებთ და ისევ ერთად დავყრით, ამას აზრი დაეკარგება რა თქმა უნდა. მე იმასაც გეტყვით, რომ ქალაქ თბილისის მერიას, მერი აქტიურად უკვე რამოდენიმე წელია ამაზე მუშაობს და ჩვენ წელს ალბათ უკვე მივახტევთ იმას, რომ დავიწყებთ უკვე კონკრეტული ნაბიჯებს გადავდგავთ და ნაგავსაყრელი პოლიგონზე ვთქვათ რაღაცა დაწყებითი ეტაპზე განხორციელდება დამხარისხებელი ქარხნის ანუ მერიის ძალებით ისევ თუ რაღაც კონკრეტული ბიზნესი შემოდის და კეთდება. არა, ჩვენ აქ სავარაუდოდ აქ სხვადასხვა კომპანიების დაინტერესებაც იქნება. არიან ბევრი კომპანიები, რომლებიც ინტერესდებიან, თუმცა ეს უნდა განხორციელდეს ისე, რომ ქალაქ პირველ რიგში ქალაქის ინტერესები იყოს დაცული და ნუ ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და თქვენ ამის შესახებ გაიგებთ, როცა უკვე კონკრეტული ნაბიჯები იქნება გადადგმული.
ამ წეს თემა რო გავარკმევთ მე დედაქალაქის მერთან ერთად საქმეში ხოთროზე ვიყავით შვედეთში და იქ ახალი ფაქტიურად ახალი უბანი აქვს აშენებული არა მარტო ხარის ხდება ანუ ეს ნაგვის ურნები არის მაგავს რო ჩააგდებ ის ქვემოთ მიდის და იქიდან ენერგიასაც გამოიმუშავებენ და ეს უბანი მთლიანად ამ ნაგვის მიერ მოპოვებული ელექტროენერგიით არის უზრუნველყოფილი. ანუ ვარდნის ჩავა არ არის რომ ვარდება, მე რქვემოთ მოწყობილი არის მთლიანად სისტემა, ეს მუშავდება იქ ადგილზე და იქ გამომუშავებული რაღაცებით არის მე ელექტროენერგია მთლიანად ის უბანი არის მოგვარებული მაგეთი. კეთილი და ანუ კონკრეტულად აი სხვა პრობლემებს გარდა დასუფთავებისა, აი იქ არის ლიფტების პრობლემა. ძალიან ბევრი პრობლემა იქნება უბანში რა. ანუ თქვენი თანამონაწილეობა გამკვირი. იგივე წყლის ჩამოსვლა ის. როგორ ხდება და რა ინტენსივობთ? ანუ გარდა იმისა, აი იმ საიტზე რო თქვი, გარდა იმისა რო ჩვენ ვიგებთ რომ ძალიან ბევრი პრობლემა დგას თბილისში, ასევე გვაქვს მონიტორინგის საშუალება რომ აი იმ წვანე პატარა წვანე უბნები მოგვარებული საქმე არის ცოტა ძალიან. ყველაზე კარგი მონიტორინგის საშუალება ხა ეს თქვენ რასაც ნახულობთ იქ საიტზე. მაგრამ რეალობა არის სხვა. ხალხი გამგეობაში მოდის აქტიურად თანამშრომლობენ გამგეობასთან, მერიის სხვა სხვა სამსახურებთან, მოსახლეობა. ჩემი პირადი მიღებებით უკვე იციან ხალხმა, სად მუნიციპალიტეტებში წვაკეთებ მიღებას, გამგეობაში წვაკეთებ მიღებას, რა თქმა უნდა და კვირის განმავლობაში საშუალოდ 100 ადამიანს ხვდები. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 100 ადამიანს რო ავიღოთ ესე მარტივად რო ავიღოთ 50-ს აქვს სოციალური პრობლემა, 50-ს აქვს რაღაცა ინფრასტრუქტურული პრობლემები. მე ხო ჩემ რაიონს აღარ გავწდები, მხოლოდ ჩუღურეთზე ვილაპარაკებ და შემიძლია გითხრათ, რომ ხა ეს სიტყვაზე 50 ინფრასტრუქტურული პრობლემა, ხო? დავიწყოთ ინფრასტრუქტურაზე, გადავიდეთ სოციალური საკითხები, გადავდოთ როებით გვერდით. ამ 50-დან დაახლოებით ესეც შუაზე გავყოთ, 25 ადამიანს უნდა ეზოში ასფალტის დაგება, 25-ს უნდა სახლის გამაგრება. აი რაზეც თქვენ წინასტუმრები იყვნენ, მოსულები ძანდებოდნენ და ან სახლის გამაგრებებზე იყო საუბარი. გამგეობაში არის არაჩვეულებრივ თქვენც ძანეთ წევა. გამგეობაში არის არსებობს ესეთი პროგრამა, ამ ხანაგობის განვითარების პროგრამა არის. მე მოგახსენებთ რომ 40-60% ან თანდაფინანსების პრინციპი არის. 40% 60%-ზე იყო გარკვეული დრო. Ну, რა, წინა წლები იყო ასე თანდაფინანსება. 40% იყო მოსახლეობის წილი, 60 გამგეობის წილი. ძალიან დაბალი აქტიობა იყო მოსახლეობის ხრიდან, იმიტომ რომ პროცენტები იყო ასე თუ ისე მაღალი, მაგრამ როდესაც მე ვთქვი რომ რაღაცა ნაწილში მაინც როდესაც სახელმწიფო შემოდის თანდაფინანსებაში, რა თქმა უნდა, კარგი არის. ზა დავითვლი რომ ეს პროცენტები არ მუშაობდა და მე გეტყვით რომ დიდუბე ჩუღურეთის რაიონის გამგებელი ვიყავი და ეხლა ჩუღურეთი გაერთიანდა, ქვედა ნაწილი აღმაშენებელის მაინც უბანი ეს ყველა მთლიანად გაერთიანდა. შარშან მთლიანად დიდუბე ჩუღურეთში გამაგრდა დაახლოებით 8 სახლი. აქედან 3 იყო ჩუღურეთში. ამის შემდეგ, ნუ ეს რეალურად პროცენტები არ მუშაობდა და მერიის ინიციატივით, ჩემი პირადი თანამონაწილეობაც არის ამაში, დავწიეთ პროცენტები, ჩამოვიტანეთ 25-75%-ზე. დაახლოებით 2 თვე იყო ეს და დაახლოებით შემოვიდა 7 განაცხადი 1 თვეს და 4 განაცხადი მეორე თვეს. ну გამოვიდა 11 საშუალოდ გამაგრებაზე. მაგრამ ჩვენ ნახეთ რომ ანუ აქტიობა მაინც არისო, საკმაო, სადა საკმარისი არისო და იცევ ჩვენ ინიციატივით, მერის ინიციატივით პროცენტები ისევ დავწიეთ და ამჟამად არის 15-85%-ზე. 15% არის მოსახლეობის წილი, 85 იხდის გამგეობა. რა თქმა უნდა, სოციალური ფონი ზოგადად ქვეყანაში აუარესდა და ამის გათვალისწინებით ჩვენ გადავწყვიტეთ რომ სოციალურად დაუცველთა წილი, იმიტომ რომ არის აიღოს გამგეობა თავის თავზე. კი ბატონო, ამასაც ვაკეთებთ ახლა ამ შემთხვევაში. მაგრამ ერთი ცუდი რაღაც ფაქტი მოხდა, საკრებულო ეს თანხა რაც ქონდა ჩვენ ამ გამაგრებაში მოხსნა, წაიყო და დაგტოვა აი იმ რეალობის წინაშე, რაც არის ავარიული სახლები. ჩვენი რაიონი, ჩემი რაიონისთვის ეს ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური თემა არის. მე ახლა ის იმიტომ მოვყევი ციფრები, რომ ახლა მინდა გითხრათ, რა შემოვიდა, როგორი აქტივობა წამოვიდა მოსახლეობის ხრიდან. აგვისტოში, როდესაც თქვენ იცით, ხა აგვისტოს ისეთი პერიოდი არის და როცა ვფიქრობდით, რომ საერთოდ აქტიობა არ იქნებოდა
დაახლოებით კი არა, 16 განაცხადი შემოვიდა მხოლოდ აგვისტოში გამაგრებაზე. Რაც იყო საშუალო თანხა, აქ იყო 400.000 ლარი მთლიანად საერთო ღირებულება. Სექტემბერში შემოვიდა 16 ისევ თუ 14 განაცხადი შემოვიდა, თანხაში ისევ ეგ იყო 400.000 ლარი. Ანუ მოსახლეობამ ეს იმ სოციალურად დაუცველმაც უკვე იცის, რომ მისი პრობლემა აღარ არის და შეუძლია რომ სახელმწიფო ამაზე იზრუნოს და წამოვიდა აქტივობა ძალიან დიდი. ასევე გამაგრებით სამუშაოები, ეს ერთ-ერთი პრიორიტეტი არის და კიდე პრიორიტეტი არის რა თქმა უნდა სახურავი. ხო, სახურავი წყალი თუ ჩამოგდის სახლში ის იწვევს მერე შემდეგ იმ დაზიანებასაც იწვევს. Сахлис авариულობას იწევს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. Ძალიან დიდი ყურადღებით გისმენთ ახლა ამ დეტალებზე, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი ქრონომეტრაზი არ გვაწვის იმისას შეიძლება თუ გავყვეთ ამ თემაზე, მოდი ხო. Алекс, მე მგონი ესეც აბშტელოვადი, ეს არის უპატრონო და ბაწაწალა ძაღლების პრობლემა. Ну патрону да мазан цал заглებს რაც შეეხება მე როგორც ვიცი მერიაში არსებობს სპეციალური სამსახური და ცხელი ხაზით შესულ ინფორმაციაზე რეაგირებს ну არა ჰუმანური ტეპოპიენს საკუთო წელო დაგლებს ამ თემას ჩვენ მეუბნებით მიქსერში უბრალოდ მინდა ინიციატივა გამოთქვა რომ აი დასუფთავების სამსახური და რაც შეეხება სისუფთავეს მიქსერი ყოველთვის იქნება ნებისმიერი ინიციატივის გვერდი და ჩვენ ამ თემას სულ დაუბრუნდებით, ნუ გამოთმებით, იმიტომ რომ ეს არის პრობლემა, ანუ რეალურად ჩვენი მენტალიტეტი თუ არ შეიცვალა, ჩვენ თვითონ არ მივხვდით რომ ეს ქალაქი ჩვენია, ეს ქალაქი ჩვენი სახეა და ჩვენი სახე აი ესეთი როგორიც არის, არ უნდა იყოს. Моклет гулисхом танагуянებსაც ჩვენ არ ვისვავთ სახეზე ძალიან ბევრ ჭუჭყს, ასე რომ ქალაქსაც ნუ წავსავთ ამას, იმიტომ რომ ამის გარეშე რეალურად ჩვენ ქალაქი გვექნება უსახო და უსახური, მგონი უნდა გადავიდეთ გუგლებზე. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში სტუმრებს საინტერესო საუბრისთვის. ამ გადაცემის ეს ნაწილიც დასასრულს მივახვდა და უკვე ბოლო ნაწილში შევხვდებით ერთმანეთს ლატრუფთან ერთად.